როა გელა ბარკალაია. დიახ. კი ბატონო. ის რო აქვს მანქანები ის რო გოლივუდის ის რო შევედი ბიჭო, ჰოლივუდის ის მეკონა ოსკარზე წამქენა, ისეთი ოფიცია. კი ბატონო. მივედი, მანქანა მინდოდა, მენახა და რაღაცები და წავიწუწუნე, რომ ამის ფული სადამ აქ მეთქი რაღაც მანქანა 19,000 ეგ. ვიღაც მოვიდა, მე არ ვიცნობდი შვიდებს ვიცო არ. ცოტა მეგრული კილოთი ზოდის კაცია, რამე მაგარი ტიპი და მერე მე აქ რას ვაკეთებ? ეხა ვიფიქრე, თუ ვინ არის ეს? ჩამოვართა ხელი და ჩვენო ზურაც რომ აი ამ გაგვაცნო ერთმანეთს. აუ, იმ წუთში აღვიდგინე და მივხვდი ეს ვინც არის და აქა გაქო ისო პირადობის მოწვევა. მე ვთხარი მაგ მეთქი. ამოიღე ერთ წუთიო ამოიღე. დაუძახა თავისი შვილობილი ყავს იქ. შალვა! მორთიაშიად, მოდი აქ. წადი და გააკეთე ის რაც უნდა გაკეთდეს. ნახევარ საათში მომიტანეს და 19,000-იანი მანქანა მაჩუქეს. ბრავო. ბრავო. ელა ბატონო ბარკალეამ უვაშკაცესმა კაცმა.